სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის თაღლი თურად დაუფლების ფაქტებზე რვა პირის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო. ფინანსთა სამისოს ინფორმაციით ბრალდებულებმა მათ მფლობელობაში არსებულ კომპანიებს დღგ-ს ყალბი აქტივები შეუქმნეს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 180-ე მუხლით გრძელდება, რაც სასჯელის სახით 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიები დადგინდა, რომ 2021-2023 წლებში ბრალდებულების მიერ მათ ფლობელობაში არსებული კომპანიების სახელით შემოსავლების სამსახურში წარდგენილი იქნა დღგ-ს ყოველთვიური დეკლარაციები, რომლებშიც შეტანილი იქნა ფიქტიური მონაცემები რეალიზებულ საქონელთან მიმართებაში, რა გზითაც კომპანიებს შეუქმნეს დღგ-ს ყალბი აქტივი. დადგენილია, რომ აღნიშნული დანაშაულებრივი ქმედების შედეგად ბრალდებულები მოტყუები დაეუფლნენ სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილ ჯამში 704.714 ლარს,